დიახ, ეს ყველაფერი მხოლოდ არდაიდარდოზე, ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე. მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ, ცოტა დაგვიანებით, მაგრამ 17 საათი 31 წუთი შესრულდა სრულიად საქართველოში და როგორც მიხვდით, ჩვენი განახლებული სტუდიიდან, ჩვენი განახლებული შეიძლება ასე ითქვას, გადაცემა რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და სურს წარმოგიდგინოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები, ეს გახოთ ბოი ბენდი. დიახ, ესეთი საინტერესო სტუმრები მყავს მე. საბა საფარელი, ირაკლი ჯექია და მაესტრო. მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო. მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის, საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის, თაკო, მოგესალმებით. როგორ ხართ, როგორ განწყობაზე ხართ და ნუ თავისთავად ჯერ მილოცვებს მივიღებ ჩვენს განახლებულ სტუდიასთან დაკავშირებით, იმიტომ ძალიან მიხარია ის, რომ ესეთი ლამაზი სტუდია გამოვიდა საბოლოო ჯამში და ეს არის რიგით პირველი გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად, რომელიც აი ახლა პირველად ასე ვთქვათ გაჟღერდება ჩვენს ეთერში და ასევე ჩვენს მსმენელს აქვს საშუალება იმისა, რომ გვიყუროს ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო და თავისთავად თქვენს გულს შემატკერებს. მოგესალმები, მივესალმები თქვენს მსმენელებს. გილოცავთ რა თქმა უნდა ახალ სტუდიას და საერთოდ გისურვებთ კიდევ უფრო მეტ წარმატებას, კიდევ მეტ რეზონანს და მსმენელებს. მე პირველად ვარ თქვენთან და ფეხბედ მიერ იყოს ჩემი სტუმრობა. ო, გილოცავთან განახლებულ სტუდიაში მოხვედი ეგრევე, ხო, ესე გამოვიდა. ბიჭებო, თქვენ როგორ ხართ? თქვენ მეორედ გსტუმრობთ, თუმცა განახლებულ სტუდიაში პრინციპში პირველად გადის დღეს ჩვენი გადაცემა და როგორია ვამ? მეც პირველ რიგში მივესალმები ჩვენს მსმენელს, რადიო მსმენელს, მინდა მოგილოცოთ და ახალი სტუდია. ისულა და ძალიან ბევრი წარმატება მინდა რომ გისურვოთ. დიდი მადლობა და სხვათა შორის გარდა იმისა რომ ჩემს რადიოს ან არდაიდარდოს აქვს ეს განახლებული ლამაზი სტუდია, თქვენ გაქვთ ბევრი საინტერესო სიახლეები, იმიტომ რომ ამჯერად უკვე თქვენი თავი წარმოადგენთ როგორც ბოი ბენდი, ხო მასია? და მოდით აი ამ თემაზე ვისაუბროთ ახლა. მოგესალმებით, აკო. მივესალმები რადიო არ დაიდადოს ერთგულ მსმენელს და Facebook მაყურებელს. ძველ სტუდიაში ნაყოფი ვარ, მაგრამ ახალ სტუდიაში პირველად. აჰა. ხო და მეტი და მეტი წარმატება არ დაიდადოს. რაც შეეხება ბოი ბენდს. ქუჩიდან გადავინაცვლეთ ცოტა სხვა ეტაპზე, ჩამოვაყალიბეთ ჯგუფი, ვაკეთებთ რაც თავარია საავტორო სიმღერებს, თანამედროვე სიმღერებს. და მისი ერთ-ერთი ჩვენი ერთ-ერთი სიმღერის პრემიერა დღეს თქვენთან შედგება. ეს არის იგი პირველი სიმღერა, ანუ ბოი ბენდის. ბოი ბენდის პირველი სიმღერა. კარგი, ხა შენ მითხარი, რომ აი ქუჩიდან გადავინაცვლეთო და ანუ ქუჩას საერთოდ დავივიწყებთ თუ ორივე ერთად იქნება თავისთავად? Ну ქუჩა ხო შეგახვედრათ ერთმანეთს, ხო? კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ქუჩას ვერასოდეს ვერ დავივიწყებთ, იმიტომ რომ ჩვენთან წარმატება რეალურად ქუჩიდან მოვიდა. მაგრამ ქუჩის გარდა გვინდა ასევე სხვა წარმატებებსაც მივახციოთ, უფრო დიდ წვერვლებზე ავიდეთ და აქედან გამომდინარე თქვი ეს ფრაზა. ბოი ბენდი. ეხა ვის ეკუთვნის იდეა, მოდი ასე ვთქვათ, ბოი ბენდის? მე როგორც ვიცი, აქვე ერთ-ერთი წევრი, ანუ ვერ იმყოფება სამწუხაროდ დღეს, მოვიკითხოთ. კი ბატონო, ანუ 4 წევრისგან შედგება ბოი ბენდი და ვის ეკუთვნის იდეა? და იდეა ეკუთვნის მაესტროს, რომელმაც ისაუბრა უკვე გარკვეულ წილად შეეხვა ამ თემას. ანუ იდეა კი არა, შეიძლება ითქვას, რომ შანსი არ დამიტოვა, რომ არ დავთანხმებოდი. ვიღავი უარზე. მართლა რატო იღავი უარზე? იმიტომ რომ ზოგადად არ ულხენს ჩვენს ქვეყანაში ამ სფეროს და დიდად დიდი მოლოდინები და იმედები და საერთოდ ძალიან რეალისტი ვარ და ვფიქრობ რომ მაინც შრომას ყოველთვის აქვს აზრი, მაინც ვწდით, ასე ვთქვათ, ჩვენს გასაკეთებელ სამაჭიროს. თუმცა თლად ოპტიმისტურად არც ახლა ხარ განწყობილი როგორც გქონდა. არა, ასე ვერ ვიტყოდი, უბრალოდ მართლა ახლა ყველამ კარგად ვიცით რომ დიდად ჩვენს ქვეყანაში ეს სფერო არ ყავის. და ალბათ კარგი ხანი ვერც მოხერხდება ჩვენს გასაკეთებელს გავაკეთებთ ამ მხრივ, გადავდგით კიდეც პირველი ნაბიჯი. დავთანხმდი იმის გამო, რომ ვიცოდი რა მუსიკა უნდა შეგვეთავაზო. და რა მუსიკაზეა კი ბატონო საუბარია? ცოტა საკლუბო ესეთი ელემენტებით.
კლუბური ელემენტი. ელექტრონული მუსიკის ელემენტები. აი ეს გატესტილი გაქვთ უკვე წინას რიგივე ქუჩაში ეს ყველაფერი, თქვა მასას რა მოწონს მის. ქუჩაში არ ვასრულებთ ჩვენ ამ მუსიკას, ეს შევასრულეთ TV პირველის პირდაპირ ეთერში და ახლა მოისმენს უკვე თქვენი მსმენელი. მიყვარხართ მთელი რადიო არ დაიდარდო, ასევე გულები გამოიგზავნა თქვენი მისამართით. Maestro Gelo Debio Nikolos Kvachadze. Albat mixtebi vin gelodeba, ratom gelodeba da sad gelodeba. Mivesalmebi chven stumrebs kidev ertkhal, madloba mogzvanebistvis. Moklet dges, aso vtkvat, davizqet sazapkhulo sezoni chven sudardel talgaze akhali sezoni, ganakhlebuli studia, ganakhlebuli gadatsema, aso vtkvat, saintereso rubrikebit, es qoloperi gadatsemashi radio dueti takostan ertad. Gulit mand viqavi, tumtsa ver movakherxe musla. Aha. ბიჭებო, გავაგზავნოთ ისევ ბენზე საუბარი. სხვათა შორის ძალიან კარგი წამოწყება და ძალიან კარგი იდეაა, რადგან დღეს კონკურენცია ამხრივ არ არის, ხო? იმიტომ რომ ვერ გავიხსენებ ბოიბენდს, რომელიც ახლა თქო და აქტიურად მოღვაწეობენ და წერენ სიმღერებს და პროდიუსერი თუ გეყოლებათ, ვინ იმუშავს თქვენთან აი პროგრამაზე, რომელსაც თქვენს მსმენელს შესთავაზებთ, და ისო აი ჟანრსაც რო დაუბრუნდეთ, რა იქნება წარმოდგენილი აი ამ ბოიბენდში. უპასუხოთ, უბრალოდ. ხა. რა შეეხება პროდიუსერს? ჩვენი პროდიუსერი არის უნჭერესი ადამიანი. ერეკლე დიდია, რომელიც ჩვენ აი თუნდაც ეს სიმღერაც მის დაწერილია, ასე ვთქვათ, და მიმდინარეობას რაც შეეხება, თან ბოიბენდის მიმდინარეობა ექნება ბოიბენდს, ბოიბენდი კვადრატში. ასე ვთქვათ, სუპერ თანამედროვე სტილს ვაწყობთ, ასე ვთქვათ, ვაპირებთ, რომ ძალიან კარგი პროდუქტი შევქმნათ. და რეალურად ახალგაზრდების ნებისმიერი ასაკის ადამიანისთვის იყოს ანუ სხვადასხვა თაობაზე იქნება გათვლილი. ყველა თაობისთვის რომ იყოს გათვლილი და მინდა რომ ბოიბენდი ისტორიას დარჩეს და ამისთვის ყველაფერს გავაკეთებ. ესე იგი, მაესტრო ძალიან ისე ოპტიმისტურად არის განსხვავებული. გავიგოთ. ახლა გავიგოთ ირაკლის მოსაზრება ამ თემასთან დაკავშირებით. და სად მიმდინარეობს ეს რეპეტიციები, თქო რამდენი სიმღერა არის უკვე მზად იგივე საალბომეთ კონცერტისთვის და ასე შემდეგ. როგორც ასეთი ალბომის გამოშვებას ალბათ დამეთანხმებიან ბიჭებიც, რომ არ ვაპირებთ, იმიტომ რომ დღეს და უნდა შეიკრიბოს ალბათ რაოდენობა ხო სიმღერები. და უნდა შეიკრიბოს. თუმცა არ ვაპირებთ, იმიტომ რომ თითქმის ყველა სიმღერა თუ რაც დაწერილა და არცი დაიწერება ხელმისაწვდომია სოციალურ ქსელში, YouTube-ი იქნება ეს, Facebook-ი თუ სხვადასხვა საიტები და უკვე ცნობილი მომღერლებიც აღარ უშობენ ამ ალბომებს და აღარ აკეთებენ. და ადრე იყო საჭირო, როცა ხო საუბარი ნადრევია რა თქმა უნდა. და პრინციპში ამ ჩარტვაში უკვე დავაპრემიერებთ ბოი ბენდის რიგით პირველ სიმღერას, რომელიც ექსკლუზიური სახით გაჟღერდება ჩვენს ეთერში და რა მაგარი სახელწოდება აქვს, ოცნება მშვენიერია. ხო, მშვენიერია ოცნება ხალხნა. და რამდენად სრულდება ხოლმე ოცნებები? ოცნებების სასრულების იქამდე ამჯერდა. აი საბა გამცემდა კარგ პასუხს. არა, საბა გამცემს, მაგრამ მე გეტყვი. დაწუნებული ვარ. ოცნებების სასრულების იქამდე ამჯეროდა, სანამ შემიყვარდებოდა. ეხა მჯერა. ესე იგი შენ შეყვარებული ხარ. ჩვენ გვყავს თაკო მეოთხე წევრი, ისეთი მეოცნები ადამიანი, რომ გადმომედო ხომ გაგიგია ხარი ხართან რომ დააბაო. გადმომდო, თორე საერთოდ კურო 4 ფეხით დგას მიწაზე, მე კურო ვარ და ძალიან მიწიერი და ძალიან რეალისტი ვარ, მაგრამ ოცნება ნამდვილად მშვენიერი და აუცილებლად იოცნებეთ და კიდევ ყოველას გირჩევთ და გისურვებთ რომ დარჩით თქვენი ოცნების ერთგული. რა იყოთ ხელი თქვენს ოცნებას. კარგი, და თქვენ შემთხვევაში რაზე ოცნებობთ? ანუ აი რატომ არის ეგ პირველი სიმღერა ოცნება მშვენიერია და რაზე ოცნებობს ბოი ბენდის ასე ვთქვათ თითოეული წევრი? ყველა ადამიანი ჩემი აზრით ვინც ოცნებობს
ყველა ოცნებობს სულ კარგ და პოზიტიურ რაღაცებზე, რა ვიცი, არ ამგონია ვინმე სულ რაღაცაზე ოცნებობდეს. პირველი სიმღერის სახელწოდებაც ოცნება მშვენიერია, ზუსტად აქედან წამოვიდა, რომ ხალხს მოუწოდოთ მეტი პოზიტივისკენ, აი ამ ხაბარ როგორ უნდა იყო პოზიტიურ განწყობაზე, როცა არის უსმინეთ ჩვენ სიმღერას და დადგებით პოზიტიურ განწყობაზე. ეს სიმღერა გრძელდება 3 წუთი და 14 წამი. ამ სიმღერით ეს არ არის ერთხელ მოსასმენი სიმღერა, ამ სიმღერით ამაყივართ თითეული ჩვენგან და ოცნება მშვენიერია. რეალურად მართლაც ახლა ბოიბენდის გარშემო ვტრიალებთ. ჩემი ოცნება არის, ჩემი მიზანი არის ძალიან დიდი სცენა. Ну, ეხა შენთან შეყვარებული ყოფილხარ. ანუ ჩვენ ოთხივე მათგანი ჯგუფის ამ ჩემი აზრით თითოეული მათგანიც ამაზე ოცნებობს და ყველა ხელოვანი ადამიანი რო თავის სფეროში ძალიან მაგარი წარმატებული იყოს. ხო და მეც მაგაზე ვოცნებობდა, ბოიბენდიც მითხრა რომ ესეთ წვრილზე ავიდეს, როგორზეც ვამბობ. კი, მე ძალიან მიხარია ის რომ შეიფუთასავით თქვენი ბოიბენდი. თუმცა ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი ვინც ქუჩაში გისმენდათ და იცოდა ასე თუ ისე თქვენი ლოკაციები, აინტერესებს ალბათ მათ ისე განაგზობთ ამ თემას თუ არა. თორე როგორც ბოიბენდი გასაგებია იქნება რადიო პრემიერები, სატელევიზიო პრემიერები, მაგრამ აი სხვა მხრივ ის რასაც იყო მიჩვეული ხალხი. ყოველთვის დავუკრავ ქუჩაში სანამ ვიქნები, მე ვდებ ამის პირობას. იმიტომ რომ ქუჩა ყველაზე ნამდვილია. ქუჩა პრინციპში ხო ქუჩაში ჩერდებიან, როცა მოეწონება. არასოდეს არ მითქვამს და ახლავით. აი ასეთი გამოთქმა არსებობს, რომ პოეზია ნატიფიშურისძება უხეში სამყაროს მიმართ. იგივე შეიძლება ითქვას ქუჩის მუსიკაზე. ეს არის ყველაზე დახვეწილი და ყველაზე ნატიფი პროტესტის ერთგვარი ფორმა. რამდენი წელია, რაც ქუჩაში ხერი? სამ წელიწად ნახევარია ქუჩის მუსიკოსი ვარ და იშვიათად მღერი ქუჩაში, ძირითადად ვუწევ აკომპანირებას და ვამღერებ ძალიან ნიჭიერ მომღერლებს. ყველამ კარგად ვიცით, რომ ძალიან ნიჭიერი გიტარისტი და აკომპანიატორია საბა, ვირტუოზი, ასე ვთქვათ. მე და საბას და ზოგადად ჩემი ქუჩაში, ну, ცალ-ცალკე ვთქვათ ალბათ, ხო? ჩემი ქუჩაში გამოჩენა 2 წელიწად ნახევარს ითვლის, ასე ვთქვათ. ხო, ერთად გამოვჩდით მე და მაესტრო. ფაქტობრივად ერთდროულად დაიწყეს ჩემთან მღერა. რა მინდა იცი რომ თქვა უცილებლად, ოცნების გარდა ბევრს ვშრომობთ ჩვენ და ალბათ ჩემი ოცნება ის არის რომ დაფასდეს ეს შრომა. რამდენად გიფასდებოდათ ამ დრომდე? უბრალო ადამიანებისგან ნამდვილად დაფასდა. თავარი ხომ ეგ არის. ყველაზე დიდი მონაპოვარი არის უბრალო ადამიანების სიყვარული და ყველას მინდა რომ დიდი მადლობა გადავუხადოთ. არა, უბრალო ადამიანებისგან დაფასდა და ზოგადად ჩვენ მინდა რომ დაფასდეს ყველა დონეზე. ჩვენ რო ეს დაგვიფასდა, ისე მე მგონი არც ერთ ქუჩის მუსიკოს არ დაფასდებია ჩვენი შრომა. რა თქმა უნდა. კარგი და აი სამ წელზეა ხო, როგორც მივხვდი საერთო ჯამში საუბარი, თქვენს სამი წელია რაც ქუჩაში მღერით, თქვენს 2 წელიწად ნახევარი და რატომ გადაწყვიტეთ ქუჩაში დაკვრა? ეს სპონტანურად მოხდა, იმიტომ რომ ის უდიდესი შემოქმედებითი ენერგია, რაც არსებობს ხელოვან ადამიანში, აუცილებლად იპოვის რაღაცა თავის სადინარს, თავის გზას და ჩემ შემთხვევაში ეს მოხდა ქუჩაში. და კიდე ბევრი ნიჭიერი ადამიანის შემთხვევაში. მე პირადად მოტივაცია მომცა საბამ ქუჩაში რო მემღერა. ნუ სანამ საბას გავიცნობდი, იქამდე ვიცოდი YouTube-დან და Facebook-დან, მაშინ სკოლაში ვსწავლობდი, თბილისში რო ჩამოვედი, ჩემმა მეგობარმა მითხრა რომ ისაო საბა უკრავსო, საბა საფარელიო და აი მე მეც კი საბა საფარელი სად უკრავს. მიმიყვანე მინდა რომ გავიცნო მეთქი და რომ მივედი, ჯერ ისე ჩავიარე ვითომ არაფერი. მეგრული შეუშვა. ხო, ვითომ ვერ ვიცანი, მაგრამ მე უკან რომ გამობრუნდი, თხოვე რომ ერთი სიმღერა მეც მემღერა და ზუსტად ამ ერთი სიმღერიდან და საბედის წერო. აღმე ეს ერთი სიმღერა აღმოჩნდა საბედის წერო ასე ვთქვა და ამ ერთი სიმღერის მერე მღერი ვარ დღემდე ქუჩაში და მეც იგივე ვფიქრობ, რომ არასდროს ქუჩის მუსიკას არ მივატოვებ, იმიტომ რომ ძალიან თავისუფალია ქუჩაში მომღერალი, ყველა ჟანრის მსმენელი ყავს, მაყურებელი ყავს, რომლებიც შეიძლება არ გაჩერდნენ, მაგრამ შენ მაინც გისმენენ, იმიტომ რომ იმ რამდენიმე წამს ხომ. სწორედ შეიძლება ძალიან საინტერესო ყოფილა, იმიტომ რომ აი ჩვენ რო ქონდა ეხლა პირდაპირ ჩართვა ალბათ გახსოვთ თავისუფლების მეტროდან და ის რაღაცა გარკვეული პერიოდი თქვენთან ერთად იქ ვიმყოფებოდი მეც, ხო, რაღაცა სხვა მოხდიმოდის
და კარგია ნამდვილად. მე დაგპატიჟებთ ერთ დღეს. ჩამოვივლი. ძალიან ბევრი სიხარული მოაქვს ქუჩაში ზოგადად დაკვრა სიმღერას იქ შეიძლება სულ უცხო ადამიანი გაიცნო და დამეგობრდე. შენი მეგობარი რო გამოივლის, მასაც უხარია რო მღერი უკრავ და შენ და ზოგადად როცა გემღერება და არის სადიმღერო. ეს ის ადგილია შეგიძლია წახვიდე იმღერო სხვასაც სიამოვნება მიანიჭო, თუნდაც მისცე საშუალება იმისა რომ იოცნებოს ის რომ შენიერია ცხოვრება, თუნდაც იმ რაღაც გარკვეული პერიოდის მანძილზე. კარგით, მოდით ისევ ამ ახალ თემას დაუბრუნდეთ, სიმღერა რომელიც დღეს დაპრემიერდება ჩვენს ეთერში. ვისაკუთრის მუსიკა, არანჟირება, ნუ ქუთაისში და სტუდიაში ჩაწერეთ ხო ეს სიმღერა, როგორც მივხვდი? უპირველესად უნდა აღვნიშნოთ, რა თქმა უნდა, სიმღერის ავტორი ეს გახლავთ ძალიან ნიჭიერი კომპოზიტორი და მუსიკოსი და თავად მომღერალი სამამდროულად ერეკლე დიდია, რომელმაც ჩვენთვის დაწერა სპეციალურად ეს სიმღერა, ამ სიმღერის მუსიკა და მერე უკვე ამაზე ტექსტი შექმნა რეზო ბლიაძემ, უნიჭიერესმა ადამიანმა და რაც თავარია ძალიან კარგმა კაცმა. დანარჩენს მაესტრო ისაუბრებს, მე მინდა რომ დიდი მადლობა გადავუხადო მათ ამისთვის. ხო, ერეკლეს და რეზოს ძალიან დიდი მადლობა და მოვიკითხავთ. მისი ამ სიმღერის არანჟირებაც ერეკლეს სტუდიაში გაკეთდა ქუთაისში და ზოგადად ეს ადამიანი რაც გამოჩნდა ჩვენ ცხოვრებაში მაგან გადაგვაწყვეტია, გადამაწყვეტია მე პირადად. აი, როდის გამოჩნდა? როდის დაიწყო აი თქვენი ნაცნობობა? შარშაზაფხულში ერთი წლის წინ. და ჩვენ როდესაც ერეკლე ესეთი კარგი ადამიანი გავიცანით, კარგი კაცი გავიცანით, ყველანაირად გვერდით დაგვიდგა, მაგან გადამაწყვეტია მე რომ ბიჭებისთვის ეს შემეთავაზებინა ეს იდეა და ერეკლეს დიდი წვლილია მოიმენჩი. და გიორგის მადლობა სახელისთვის. მოიმედი. აი რა ფრიშა. გასაგებია, ესე იგი ეს ყველაფერი ქუთაისში ერეკლე დიდიასთან სტუდიაში, ანუ არანჟირება მას ეკუთვნის, სიმღერაც მისივე სტუდიაში ჩაიწერა, დამზადდა და ახლა უკვე ჩვენ გვესტუმრა. კარგით, ვიდეო რგოლის გადაღებას ხომ არაპირებთ? ამ სიმღერაზე არ ვაპირებთ, მაგრამ მეორე სიმღერა რომელზეც უკვე დავიწყეთ მუშაობა, იმაზე აუცილებლად გავაკეთებთ, ძალიან კარგი და საინტერესო. ანუ ძირითადი სიმღერები რომელსაც ბოიბენდი შეასრულებს, ამ სიმღერების ავტორი იქნება ერეკლე დიდია. ძირითადი თითქმის ყველა სიმღერის ავტორი ერეკლე იქნება. ანუ იქნება თქვენს პროგრამაში ახალი სიმღერები სპეციალურად ჩვენთვის დაწერილი. შეიძლება 1-2 მიქსიც გავურიოთ რაღაც ხრივ ქავერების ხრივ 1-2 ოღონდ მხოლოდ, მაგრამ უმეტესი და 99%-ი ვარჩიოთ ჩვენგან მოისმინონ პირველად. სწორია, იმიტომ რომ საავტორო სიმღერები გჭირდება. რიმეიქსზე მეტად უფრო საინტერესოა, როცა პირადად ჩვენთვის იწერება სიმღერა იქნება. კი, წირდება. საქართველოს ახალი მუსიკის დროა. კარგით, მე მინდა წარმატებები გისურვო. დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. შეგიძლიათ მიმართოთ კიდევ ერთხელ თქვენს გულშემატკივრებს, ყველა იმ ადამიანს, ვინც ახალ გვისმენს და გვიყურებს და შემდეგ უკვე გავაჟღეროთ სიმღერა და აი ამ სიმღერით დასრულდება დღევანდელი ჩვენი გადაცემა რადიო დუეტ. მოკლედ, ჩვენს გულშემატკივრებს მიმართავ და ვეტყვი, რომ ძალიან ძალიან გვიყვარს, ძალიან ძალიან ვაფასებ და ჩვენი იმედი გქონდეთ მათ სულ სუპერ თანამედროვე სიმღერებით. ბევრს ვაცეკებთ, ამის პირობას ვაძლევთ. მეც მინდა რომ სიყვარული, ძალიან დიდი სიყვარული, უსაზღვრო სიყვარული ამოხატო ჩვენი გულშემატკივრების მიმართ და მინდა რომ ყველას ერთად დავის თავიდან ვერ მივესალმე და ყველას მინდა რომ მივესალმო აქ ახლა ვინც გვიყურებდა და ვინც ჩვენი თხოვნით უყურა. გვიყვარხართ ყველა. და თქვენს გუნდს მინდა უსურვო დიდი წარმატებები, დიდი მადლობა პირადად შენ. მადლობა, მე მინდა ბევრი წარმატებები უსურვო ბოი ბენდს, ბევრი საინტერესო სიმღერა, აქვე ერეკლე დიდიაც მოვიკითხოთ ჩვენი გადაცემის მეშვეობით და დარწმუნებულია ბევრი კარგი პროექტი შეიფუთება მისივე სტუდიაში და შემდეგ გვესტუმრებით. მე მინდა კიდევ ერთხელ წარმატებები გისურვოთ, რამოდენიმე SMS ამოვიკითხავ ჩემი ბიჭებიო, ამაყი ბარო. ოცნება თვითონ ხართ თუ ოცნება შვენიერიაო? როგორი შეყვარებულია ჩვენი მაესტრო, თინი გწერს სოლო კონცერტს, როდის გვაჩუქებთო? ლელა დოჩია გწერს, საუკეთესოებო, მიყვარხართო? მოკლედ ხალხი გეფერება თუ უყვარხართ და უხარიათ თქვენი სიახლეები. მეც მათთან ერთად კიდევ ერთხელ
ბევრ საინტერესო სიმღერას უსურვებ ახლა ჩეკმნილ boy bands და სამომავლო გეოდებით ბევრი საინტერესო სიახლეებით. ერთ რამეს აღნიშნავ თაკო, საბამ კი მოგიხადათ, მადლობა, მაგრამ სულ გვერდით გვიდგახართ ჩვენ რადიო არ დაიდარდო და მართლაც ამ ახალ სტუდიას კიდევ ერთხელ დიდ წარმატებას უსურვებ და მოკლედ ეს რადიო ჩვენ ძალიან ძალიან გვიყვარს. თქვენი პირველად შემოაბიჯეთ, ანუ პირველად გადის დღეს მცირე პაუზის შემდეგ გადაცემა რადიო დუეტო თაკოსთან ერთად აი ამ განახლებული სტუდიიდან. მე ძალიან მიხარია და ნუ თავისავად არ დაიდარდოს, უყვარს ნიჭიერი ხალხი. ძალიან დიდი მადლობა. და კიდევ ერთხელ წარმატებები თქვენ.